აბაშიძე კარასინის მორიგი შეხვედრა პრაღაში ხვალ გაიმართება. აუდიენციის დროს განხილვის თემა რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ შეთანხმების პროექტი იქნება. 19 წლის იოსებ გიორხელიძის გატაცებისთვის დაკავებული პირებისთვის აკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხზე დღეს იმსჯელებენ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო. America და რუსეთი ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ერთობლივი ბრძოლის წარმოებაზე შეთანხმდნენ სერგეი ლავროვისა და ჯონ კერის შეხვედრა. Მოგესალმებით, ეთერშია მოამბე ათსაათზე, ახლა ამბებს მარიამ ვაშაძე. გაგაცნობთ. ზურაბ აბაშიძესა და გრიგორი კარასინს შორის პრაღაში ხვალდაგეგმილ შეხვედრაზე განხილვის მთავარი თემა რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ შეთანხმების პროექტი იქნება. ზურაბ აბაშიძე პრაღაში უკვე გაემგზავრა. პრემიერის სპეციალური წარმომადგენელი გამოქვეყნებულ დოკუმენტში შემაშფოთებას უწოდებს და აცხადებს, რომ აღნიშნულ საკითხზე ქართულ მხარეს კითხვები აქვს, რასაც მოსკოვის პოზიციას მოისმენს. კარასინთან შეხვედრაზე განხილვის ერთ-ერთი თემა შესაძლოა ავარიანის გზის საკითხიც იყოს. აღნიშნულ თემაზე მხარეებს მოლაპარაკების არც ერთ ეტაპზე არ უმსჯელიათ. ზურაბ აბაშიძე ასევე რუსეთთან დიალოგის გაგრძელების აუცილებლობაზე საუბრობს და მიიჩნევს, რომ ეს საქართველოს სახელმწიფოებრივ ინტერესებში შედის. ყველა ჩვენი პარტნიორი ამას გვეუბნება, გვირჩევს, გთხოვს, რომ გავაგრძელოთ ჩვენ რუსეთთან დიალოგი. როგორც კი ვიგრძნობთ, რომ მათი მხრიდან მხარდაჭერა არ არის, ჩვენ აუცილებლად დავფიქრდებით და შესაბამის დასკვნებს გამოვითარდით. გამოქვეყნდა დოკუმენტი აფხაზეთთან დაკავშირებით. ეს ერთ-ერთი მთავარი თემაა, რაზეც მინდა ვისაუბრო, მიუხედავად იმისა, რომ არ არის ეს ჩვენი განჟის თემატიკა, ასეთი საკითხები, ამას გულს ჩვენ ვერ აღვივლით. რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ შეთანხმების პროექტს ექსპერტები საქართველოს ტერიტორიის ანექსია დაფასებენ. ვახტანგ მაისაიას განცხადებით, ქართულმა მხარემ საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან რუსეთის წინააღმდეგ სანქციების გამკაცრება უნდა მოითხოვოს. მისი თქმით, რუსეთთან დიალოგი ნებისმიერ ფორმატში უნდა გაგრძელდეს და აღნიშნულ საკითხზე საუბარი გრიგორი კარასინისა და ზურაბ აბაშიძის შეხვედრის დროსაც უნდა შედგეს. განსხვავებული პოზიცია აქვს ექსპერტ ნიკა შიტიძეს. მისი განცხადებით, აბაშიძე კარასინის ფორმატი აღნიშნულ საკითხს მსჯელობას არ ითვალისწინებს და ქართულმა მხარემ კრემსა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის დოკუმენტის შესაძლო გაფორმების საკითხი ჟენევაში უნდა დააყენოს. ყველა ბერკელი გამოიყონთ იმისათვის, რომ შესაბამისად საზოგადოებამ ამაზე ძალიან მწვავე რეაქცია გააკეთოს და უნდა მოითხოვოთ რუსეთისაგან, თუ რა თქმა უნდა ეს ხალხი შეკვლა მოეწერა, თუ მოეწერა ბუნებრივია, ალბათ რომ გამკაცდეს არა მარტო სანქცია, არამედ გამოცხადდეს ეკონომიკური ბლოკადა. დიალოგი თუნდაც, ასე ვთქვათ, ოკუპანტთან და დაუშვათ იმ ხარესთან, რომლებიც არ გვევს წესოვანო ერთო მთლიანობის საკითხებზე, სამართლის საკითხებზეც კი ეს ფორმატის გამოყენება ალბათ იქნება აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენ მესიჯი პირდაპირ რომ მივაწოდოთ. არავითარი აზრი არ გააჩნია აბაშიძე კარასინის შეხვედრის ფორმატში განხილულ იქნეს საკითხები, რომელიც ეხება თქვა რუსეთსა და აფხაზეთის მიერ თქვა საზღვის ერთობლივ დაცვას. აქ რა თქმა უნდა საუბარია ადმინისტრაციულ საზღვარზე აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკასა და დამარჩენ საქართველოს შორის. რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ შეთანხმების პროექტს საქართველოს საგარეო უწყება ეხმაურება. სამინისტრო იმედოვნებს, რომ რუსეთის ხელისუფლება თავ შეიკავებს ამ ეგრეთ წოდებული ახალი ხელშეკრულების გაფორმებისგან წინააღმდეგ შემთხვევაში. აღნიშნული ქმედება შეფასდება როგორც აფხაზეთის ანექსიისკენ გადადგმული ნაბიჯი შესაბამისი საერთაშორისო სამართლებრივი შედეგებით. ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების ხელმოწერა და მისი რეალიზაცია სერიოზულ საფრთხეს შეექმნის საქართველო-რუსეთის ურთიერთობების ნორმალიზების პროცესს. მნიშვნელოვნად დააზიანებს ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებს, რომლებსაც განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. მიუღებელი ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების პროექტის პრეამბულაში ორი ქვეყნის ხალხის სახელით საუბარი, ვინაიდან საყოველთაო ცნობილია, რომ აფხაზეთის მოსახლეობის უმრავლესობა ძალისმიერი მეთოდებით, მათ შორის ეთნიკური წმენდის შედეგად, გამოდევნილია საკუთარი სახლებიდან. სამწუხაროდ, ამ ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების რეალიზაციის შემთხვევაში ადგილზე დარჩენილ აფხაზეთის მოსახლეობის თვითმყოფადობასაც სერიოზული საფრთხე დაემუქრება. მიმართავთ საერთაშორისო ორგანიზაციებსა და საერთაშორისო თანამეგობრობასთან განსაკუთრებული ყურადღებით მოეკიდონ ზემო აღნიშნულ საკითხს და რუსეთის განზრახვას, რომლის განხორციელება თვისებრივად შეცვლის ვითარებას რეგიონში და ზოგადად დამატებით პრობლემებს შეექმნის ევროპულ უსაფრთხოებას, ნათქვამია საგარეო უწყების განცხადებაში.
რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთ შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ შეთანხმების პროექტი შეკითხვებს ბადებს, რადგან ბევრ ადგილას საუბარი სუვერენიტეტის დაკარგვას ეხება. ეს განცხადება აფხაზეთის დე-ფაქტო პარლამენტის თავმჯდომარემ სოხუმში რადიო თავისუფლების კორესპონდენტთან საუბრისას გააკეთა. ჩვენ ყველას გვესმის, რომ რუსეთთან ინტეგრაცია აუცილებელია, გვესმის, რომ ის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია, მაგრამ ამავდროულად ეს არ ნიშნავს, რომ ამის გამო სუვერენიტეტი უნდა დავკარგოთ, აღნიშნა ვალერი განბა. Ოკუპირებული სოხუმის წინასწარი დაკავების იზოლატორში ამ დრომდე რჩებიან საქართველოს მოქალაქეები ლევან ბუღაშვილი და ზაურ შვანკირაძე. ოჯახის წევრების განცხადებით ისინი დაკავებულების ადგილმდებარეობის შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ და მათ ამ დრომდე არავინ დაკავშირებია. ხონის რაიონის სოფელ საწულუკიძეოს მკვიდრები რამდენიმე დღის წინ ოკუპირებული გალის მიმდებარე ტერიტორიაზე უკანონოდ დააკავეს. დაკავებულების ახლობლების ინფორმაციით ისინი აფხაზეთში თხილის საკრეფად იმყოფებოდნენ. Kalevi da mezobels bitsakta ertat igis daakave da igis daakave shematqobia ikidan deda iqo chasuli ambitis deda mezoblis da armoreka imaro asia sakmeo medi mere ikidan arapeli arutsa gadeiqvane galshi qaven sokhumshi qaven khutshi tsavida dilit 9 saatze agar mezoblis bitsan ertat tkhilis თხილზე სამუშაოდ გალში გადასვლაზე არანაირი პრობლემა არ ექნებოდა, მე-13 იყო უკვე წასული. იქ უნდა დახვედრო და იქ ორი გალში მცხოვრები, ვიღაც სახელად ჯუმბერი, რომელსაც უნდა გადაეყვანა და როგორც ჩანს, რაიმე შეფერხება მოხდა და ვერ გადავიდა. 19 წლის იოსებ გიორხელიძის გადაცემისთვის დაკავებული პირებისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდების საკითხზე სასამართლო დღეს იმსჯელებს. პროცესი 11 საათზეა ჩანიშნული. პროკურატურა აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობას ითხოვს. იოსებ გიორხელიძის გადაცემისთვის 4 პერია დაკავებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, მათგან 2 კუდისა და სოდის ყოფილი თანამშრომლები არიან. იოსებ გიორხელიძე 10 ოქტომბერს საკუთარი სახლიდან იარაღის მუქარით გაიტაცეს და ფულის გამოძალვის მიზნით თავისუფლება უკანონოდ აღუკვეთეს. გამოძიება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ანგარებით ძევლად ხელში ჩაგდების იარაღის მართსაწინააღმდეგო შეძენა შენახვისა და ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. თურქეთის ქალაქ ტეგერდაგში საქართველოს 5 მოქალაქე დააკავეს. ადგილობრივი მედიის ცნობით 30-დან 44 წლამდე მამაკაცები 6 ბინის ძარცვაში არიან ეჭმიტანილები. დაკავებულების ავტომანქანის ჩხრეკისას, რომელიც საქართველოს სახელმწიფო ნომრებით მოძრაობდა, ამოღებული 100-მდე ბაზნა და საკეტების გასატეხი მოწყობილობები. როგორც სტამბოლში საქართველოს საკონსულოში აცხადებენ, საქართველოს მოქალაქეების სამართალდამცველებმა უკვე დაკითხეს. ოჯახური ძალადობა გურჯაანში ქმარმაცოლს ფიზიკური დაზიანებები მიაყენა. სისხლჩაქსევებითა და თავის არეში ძლიერი ტკივილებით დაზარალებული 30 წლის ქალბატონი გურჯაანის რაიონულ საავადმყოფოში მიიყვანეს, სადაც მას პირველადი სამედიცინო დახმარება გაეწია. ექიმების თქმით, პაციენტის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება და უკვე საკუთარ სახლშია გადაყვანილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ფაქტზე სისხლის სამართლის საქმე ოჯახური ძალადობის მუხლით აღიწრა. მოძალადე 32 წლის მამაკაცი დაკავებული არ არის, თუმცა მომხდარზე საგამოძიებო სამუშაოები მიმდინარეობს. შემოყვანილი იქნა სასწრაფო დახმარება 112-ის მიერ, როგორც ირკვევა ოჯახური კონფლიქტის ნიადაგზე აღენიშნებოდა ზედაპირული სისხლნაჟღენი ჭრილობები, მდგომარეობა იყო სტაბილური, იყო დაკვირვების ქვეშ, ჩაუტარდა ნევროპათოლოგის კონსულტაცია, რაიმე სერიოზული დაზიანება არ აღენიშნება, დაკმაყოფილებული მდგომარეობით გაეწერა ბინას. იძახთა, რომ მეუღლესთან მოუვიდა ოჯახური კონფლიქტი, თუმცა დეტალებს მას არ აკონკრეტებს.